2026 წლის 30 მარტს საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ გამოაცხადა, რომ სამომხმარებლო ელექტროენერგიის ტარიფი თბილისსა და რეგიონებში 5 თეთრით გაიზრდება. ცვლილება 1 აპრილიდან ამოქმედება და გავლენას მოახდენს ყველა ოჯახზე და სამეწარმეო სექტორზე. ტარიფის ცვლილება სხვადასხვა კატეგორიაში განსხვავებულია. სამომხმარებლო სექტორში საშუალოდ 5 თეთრით, ხოლო კომერციულ მომხმარებლებს შორის დაახლოებით 4-6 თეთრით. ტარიფის ზრდის უმთავრესი საფუძველი გახლავთ გაზრდილი მოხმარება, ენერგიის გაზრდილი ფასები და ასევე ქვეყნის ელექტროენერგიაზე იმპორტ-დამოკიდებულება მთელი რიგი შემოდგომა ზამთრის თვეების განმავლობაში. ინვესტიციების ჩადების გარეშე კომისია მიიჩნევს, რომ მდგომარეობა გაუარესდებოდა, ანუ უფრო გაიზრდებოდა ავარიები, წყვეტები, აქედან გამომდინარე მოსახლეობა იქნებოდა უფრო მეტად დაზარალებული, დაზიანებული, ისევე როგორც კომერციული სექტორისთვის ელექტროენერგიის წყვეტა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დანაკარგი. შემოსული განაცხადების ძალიან დიდი რაოდენობა და 80% ენერგოსექტორში მომხმარებლებისა იყოს ზუსტად წყვეტებთან დაკავშირებული და მიწოდებასთან დაკავშირებული პრობლემატური საკითხები. ავარიების რაოდენობა იყო ძალიან გაზრდილი. ამას ემატება ისიც, რომ წლიდან წლამდე იზრდება მომხმარებელთა რაოდენობა და ახალი მომხმარებლების რაოდენობის შემთხვევაში ქსელი საჭიროებს თავიდან ბოლომდე გადაწყობას და კიდევ უფრო გაძლიერებას. ყველაფერი ეს, რა თქმა უნდა, გულისხმობს იმას, რომ ამ ვითარებით მომხმარებელი მომავალში უწყვეტ მომარაგებას ვერ მიიღებდა. შესაბამისად, კომისიის ამ გადაწყვეტილებამ უნდა უზრუნველყოს მომდევნო პერიოდში მომხმარებლებისათვის სტაბილური მიწოდების უზრუნველყოფა. გაზრდილი ტარიფი ეს არის საწინდარი გაზრდილი ინვესტიციისა და დიდი პასუხისმგებლობისა კომპანიის მხრიდან. რა თქმა უნდა, გაზრდილი ინვესტიციის ფონზე ეს სიკეთე, რომელიც რიგით მომხმარებლამდე უნდა დავიდეს ხვალვე ვერ განხორციელდება, ეს იქნება ხანგრძლივი და შრომატევადი პროცესი, თუმცა ჩვენ მზად ვართ თითოეული ლარი სწორად მივმართოთ ქსელური კომპონენტების გასაუმჯობესებლად, რაც საბოლოო ჯამში არსებულ მძიმე მდგომარეობას გააუმჯობესებს. ანა დოლიძემ, რომელიც კომისიის ხდომას ესწრებოდა, მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს მოსახლეობისათვის დამღუპველად შეაფასა. მისი თქმით, ელექტროენერგიის ტარიფის ზრდა ავტომატურად გააძვირებს ფასებს სამომხმარებლო პროდუქტზეც. გეოპოლიტიკურმა ვითარებამ გამოიწვია ის, რომ ისედაც ზვირდება ცხოვრება და ამ პირობებში ტარიფის აწევა ხალხმა ყველას გაგვიძვირდა, ახლა ელექტროენერგია, ყველას გაგვიძვირდა ცხოვრება. ეს არ არის მარტო ელექტროენერგიის გადასახადი. ეს ნიშნავს, რომ გაძვირდება მომსახურება, გაძვირდება პური, ყველაფერი. იმიტომ რომ ელექტროენერგიის კომუნალური გადასახადების გაძვირება იწვევს ცხოვრების გაძვირებას. ბენზინი ისედაც გაძვირებულია. არავითარ შემთხვევაში ამის გაკეთება დღეს არ შეიძლებოდა. ეხლა მე გეტყვით, საპასუხოდ გვეუბნებიან, რომ კომპანიაო გვპირდებაო 5 წლის განმავლობაშიო ინვესტიციებსო, მეგობრებო, ამ ლაპარაკის გამო რამდენი ხალხი ზის უკვე ციხეში? რომეულ მიქაუტაძე რატომ გაასამართლეს თვითონ ამათმა? ადამიანი, რომელიც თავიდან ბოლომდე პასუხისმგებელი იყო ენერგოპოლიტიკაზე. რატო არის საუბარი, რომ ყველაზე ჩავარდნილი და ჩაჭაობებული სფერო არის სწორედ ენერგეტიკა? რატო არ მცირდება მოხმარება და რატომ შემოგვაქვს ენერგომატარებლები კიდევ შემოგვაქვს მეტი და მეტი და მეტი? რატომ არ კეთდება ნორმალური ისეთი ჰესები, რომელიც აწყობს ქართველ ხალხს, არა ვიღაცა ფეოდალს, ღარიბაშვილს თუ ვიღაცას და თავისი ჰესები, რომელიც აწყობს ხალხს, სადაც მფლობელი პატრონი იქნება ქართველი ხალხი. მიღებულ გადაწყვეტილებას უარყოფითად აფასებს მოსახლეობა. ქუთაისელთა თქმით, ელექტროენერგიაზე ფასების ზრდა განსაკუთრებით მძიმე ტვირთად დააწვევა პენსიონერებს. როგორ შეაფასებდით? როგორ შევაფასებ, შვილო? წყალი გწყუროდეს და ვერ სვამდე. იგივეა. გწყუროდეს და ვერ სვამდე. რა უნდა? რა თქმა უნდა, გაღატაკდება ხალხი. იმიტომ რომ უშოქოთ ვერ გაძლებ ადამიანს, რომელიც საუკუნეში ვართ, უშოქოთ შეიძლება გაძლება. ძალიან ცუდია, მაგრამ რა ვიცი. მიღებულობს მაგ გადაწყვეტილებას ეს მაცინდისზე იყოს. ყველაფერი გაძვირდება. მით უმეტეს გაზი რომ მიემატება, გაზზეც ამბობენ ხო გაძვირებას ზაფხულიდან. მე არ ვიცი, ალბათ კატასტროფა იქნება განსაკუთრებით პენსიონერებისთვის. მე პირადად პენსიონერი ვარ და შვილები რო არ მხედავდნენ ასე რომ ვთქვათ, ჩემი პენსია წამლებში არ ყოფნის. ხო და რა ვიცი, ნახოთ რა იქნება. საკმაოდ ვერ შევხვდი მაგალითად და კიდევ რომ დამემატოს
ცუდი იქნება. როგორ ვიხოთ, სხვა პროდუქციის გაძვირებას თუ გამოიწვევს? რა თქმა უნდა გამოიწვევს, ახლა ელექტროენერგიაზე ყველაფერი დამოკიდებული. ხო შეიძლება ის რემონტები მოусმინე, ნახე ის ვიდეო და ის რემონტები გააკეთონ, ცოტა რო თვითონ ჩამოიგდონ ხელფასები, არ შეიძლება? ან და სახელმწიფომ გააკეთოს, მაგრამ მაინც ჩვენ ხარჯი უნდა გაკეთდეს. და ამის პარალელურად თქვენი შემოსავლები რამდენად იზრდება? არც ერთნაირად. მე პენსიონერი ვარ, რა უნდა გამეზარდოს. რამდენად ყოფილი თქვენი პენსია? კაი რა, სუნთქვისთვის. სუნთქვისთვის ყოფნის. ახლა სასურველი და სასიამოვნო არ არის არავისთვის ალბათ. შემოსავლები ისე ცოტა ყველაფერი ძვირდება და პლუს დაემატა, რა ვიცი. შევძლებთ ახლა იძულებული ვართ გათიშვას რაღაცა და რაღაც სხვა რამე უნდა მოიკლო და მე აქეთ არ ვიცი, ახლა დღეს გამოცხა დღეიდან არის ხო მგონი თუ როდიდან? 1 აპრილიდან. ხო, რაღა 1 აპრილიდან ხო და ხვალ არ არის 1 აპრილი, არასასურველი არის, მაგრამ ეტყვა რა ახსნა თვითონ მე არ მომისმენი, ახლა რა დავუდგეს საფუძვლად, რომ აუცილებლობა რამდენად აუცილებლად იყო. მოხმარება არის გაზრდილიო. მე მოხმარება გაზრდილია რა მე მგონი შემცირება ჯობდა ცოტა მაშინ. არ ვიცი, არ არის სასურველი, ახლა მე კიდეც სხვაგანაც რაღაც გამოჩნდება და ფაქტიურად ყველაზე მეტად ახლა ყველას ჩვენ ქალაქში არა ვართ, ჩვენ ახლა მილიონერების ქალაქი არ არის და კიდე არ ვიცი, ახლა ისეთი რაღაცები რო იდება, ამდენი მილიონერი, ამდენი ისენი როა რაღაცა ცოტა ყურში სასიამოვნო, კარგია თუნდაც ყველა მილიონერი იყოს, მაგრამ ამ გაჭირვების ფონზე და ამ ფაქტიურად ისიც ვერ მოხერხდა, რომ სურსათზე რა ამბებია და რამე და კიდე ამის დამატება არა ჩემთვის არ არის სასურველი და ბევრისთვის არა. ყველაფერი იზრდება. მოკლებით არაფერი არ იკლებს. პროდუქტი გაძვირდა, დენი იყო და ესეც გააძვირეს და რა ვიცი. დადებითი რო არაფერია უყურებთ. თქვენი აზრით როგორ აისახება ეს მოსახლეობაზე? სუდარ გონია. ხალხი გაჯერებაში ცხოვრობს და მაგის მიღება უნდა კიდე არა. ეგ უარყოფით და გონია ვისაც მეკითხები ყველა ისე ამბობს. ახლა ბენზინი ძვირდება. ის კიდე უარესია. აგერ დენი გაგვიძვირებს, დენი ხო ყოველდღიური ხო გინდა არ გინდა, მაინც მე ვხარ და აბა დადებითი რო არ არის ყოველდღე. დენის გადასახადის საერთოდ არ ნავიხდი 88 წლისა. უნდა მქონდეს შეღავათი საერთოდ ასაკის პენსიონერის. მაგრამ რა ხდება ახლა ისი? დენი ყველაზე კარგი გათბობის საშუალოა. მე გათბობას მაგაზე ხმარ, გას არ ხმარობს ერთე გათბობას. ხო და რასაც მე მოვიხმარ დენს, ის ვირდება მანდამაინც. საჭმელს მე გუნა დენს ვერ მევიკლებ. სიცივე მომკლავს. შიმშილს კიდე გოვუწვი. მარტის მეორე ნახევრის შემდეგ უკვე გაზრდილია საწვავის ფასებიც, რისი მიზეზიც არის ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენები. ამერიკის შეერთებული შტატებისა და ისრაელის იერიში ირანზე და ირანის პასუხი. მედიკამენტების ფასების შემსწავლელი დროებითი საპარლამენტო კომისიის სხდომა გუშინ გაიმართა, სადაც დეპუტატებმა ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლებს მოусმინეს და ბაზრის ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური საკითხი ფასწარმოქმნა დეტალურად განიხილეს. სხდომაზე განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო მედიკამენტების ბაზრის სტრუქტურას და ფასწარმოქმნის ჯაჭვს. კომისიის თავმჯდომარის შოთა ბერეკაშვილის განცხადებით, აღნიშნული ჯაჭვის შედგება მწარმოებლის, იმპორტიორისა და სააფთიაქო ქსელებისგან, რომლებიც ხშირად თავადვე უზრუნველყოფენ დისტრიბუციას. მისი შეფასებით, ჯაჭვის სიმოკლე თეორიულად უნდა ამცირებდეს ხარჯებს, თუმცა პრაქტიკაში ეს ყოველთვის არ აისახება მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომ ფასებზე. განხილვის ერთ-ერთ მთავარ თემად დარჩა 2023 წლიდან ამოქმედებული რეფერენტული ფასების პროგრამა. სხდომაზე ითქვა, რომ პროგრამამ გარკვეულ მედიკამენტებზე ფასების შემცირება უზრუნველყო, თუმცა მთლიან ბაზარზე მისი ეფექტი ჯერ კიდევ შეზღუდულად ფასდება და საჭიროებს დამატებით ანალიზს.
დეპუტატებმა და ექსპერტებმა ყურადღება გაამახვილეს ბაზრის სტრუქტურულ პრობლემებზეც. აღინიშნა, რომ ფარმაცევტული სექტორი მაღალი კონცენტრაციით ხასიათდება. რამდენიმე მსხვილი კომპანია ერთდროულად ფლობს იმპორტის, დისტრიბუციისა და საცალო გაყიდვების მიმართულებებს, რაც კონკურენციის ხარისხზე ახდენს გავლენას. ასევე გამოიკვეთა იმპორტზე მაღალი დამოკიდებულების საკითხი. სხდომაზე ითქვა, რომ მედიკამენტების უმეტესობა საქართველოში უცხოეთიდან შემოდის, რის გამოც საერთაშორისო ფასები და ვალუტის კურსი პირდაპირ აისახება ადგილობრივ ბაზარზე. კომისიის წევრებმა იმსჯელეს გენერიკული მედიკამენტების გამოყენების გაზრდის საჭიროებაზეც. მათი შეფასებით, მომხმარებელთა ინფორმირებულობის ზრდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომელიც შედარებით იაფი პრეპარატების მოხმარებას შეუწყობს ხელს. სხდომის შეჯამებისას აღინიშნა, რომ კომისია მუშაობას გააგრძელებს და დამატებით მონაცემებს შეაგროვებს. პირველადი შედეგების წარმოდგენა, როგორც ითქვა, აპრილში იგეგმება, რის შემდეგაც შესაძლოა კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივებიც დაიგეგმოს. საბოლოოდ განხილვამ კიდევ ერთხელ გამოკვეთა, რომ მედიკამენტების ფასების საკითხი კომპლექსურია და მის გადაწყვეტას როგორც რეგულაციების გამკაცრება, ისე ბაზარზე კონკურენციის ზრდა და მომხმარებელთა ინფორმირებულობის ამაღლება ჭირდება. წესოთ 200%-იანი მოგებაც, ხო? ანუ ამაში აქამდე თავისუფლები იყავით, სანამ თქვათ რაღაც წამლებზე რეფერენტული ფასი არ დადგინდებოდა. რამე არის, რაც გატორმუზებთ იმისგან, რომ მოქალაქეებმა ესეთ კატასტროფულ თანხად არ იყიდონ წამალი, რომელიც არის მათი ჯანმრთელობის და მათი გადარჩენის წინაპირობა. ეს GM Pharma არ ქმნის ამით საქართველოს ბაზარზე. მხოლოდ 4%-ია GM Pharma-ს წილი საქართველოს ბაზარზე. მოდით ვთქვათ, რომ თურქეთში რო გადადიან ყიდულობენ, წარმოებელი, ან ჯგუფი, ეს არის PSP-ს აფთიაქების იდეა. მოდით საუბრობთ ახლა GM Pharma-ზე, ხო? GM Pharma-ზე საუბრობ და GM Pharma-ს წარმოებულ მედიკამენტებს საუბარი. არა, არ არის მე მგონი PSP ჯგუფზე საუბარი. კომპანიებში შედის თუ არა, კონკრეტულად თქვენს არა, მაგრამ ანუ Kolga კომპანია ფლობს თუ არა PSP-ს აფთიაქებს, GM Pharma-ს საავადმყოფოებს და სადაზღვევოს. არის თუ არა ეს ნორმალური და ასე ვთქვათ სამართლიანი მოდელი, როდესაც თქვენი წამლები შესაძლოა იყიდებოდეს გარკვეული პრიორიტეტით, როგორც აფთიაქებში, ასევე შესაძლოა თქვენივე საავადმყოფოები, ამ ჯგუფში შემავალი საავადმყოფოები რაღაც ფორმით აპრიორიტეტებდეს თქვენივე წარმოების წამლებს. ანუ რამე სტანდარტი, ახლა მე თქვენ კონკრეტულად მარტო მწარმოებელს არ გესაუბრებით. თქვენ წარმოადგენთ იმ ძლიერ ფარმაცევტულ ჯგუფს, სამედიცინო ჯგუფს, რომელიც ფაქტიურად შეიძლება ითქვას მონოპოლიურად ყველა მიმართულებით არის გაშლილი და სადაც თქვენ გაქვთ უამრავი საშუალება, რომ რაღაცნაირად იმანიპულიროთ პაციენტზე. შეიძლება მე ვცდები და მე მინდა თქვენ ამიხსნათ, სად არის პაციენტის გადაზღვევის საშუალებები. ხარ თუ არის გარიგებული ექიმებთან? ექიმები ნიშნავენ თუ არა სპეციალურად იმ წამლებს, იღებენ თუ არა ამისთვის კონკრეტულ შემოსავლებს, აქვს თუ არა ბონუსები, თქვენი ნაწარმოები, წამლები რა ფასნამატით მიდის და იყიდება სააფთიაქო ქსელებში. აი ამაზე შეგიძლიათ რომ საზოგადოებას გასცეთ კითხვებზე პასუხი? სახელმწიფო რეგულაციის მიხედვით, როგორც არეგულირებს, ისე იქცევა ყველა კომპანია აბსოლუტურად ბიზნესში. დააწესეს რეფერენტული ფასები, დაჯდა რეფერენტული ფასი. ყველა მივიდა რაღაც პრეპარატები გავიდა, სანამ დავაწესებდით ფასებს და ჩავერეოდით. მე გეტყვით, რომ დღესდღეობით 5 პრეპარატი, რომელსაც აწარმოებს GMP ყიდის მინუსში, რომელიც ზის სოციალურში და რეფერენტულში და სოციალურ პროგრამაში. ეს ერთი. ბატონო გოჩა, ამ თქვენს პასუხზე ჩემი პასუხი იქნება, რომ 185 მილიონი საერთო შემოსავლიდან თქვენი მოგება 2024 წელს იყო 60 მილიონი. ამიტომ 5 წამალზე რაღაც მე კიდევ გეუბნებით 2023 წელს იყო 130 მილიონი ბრუნვა და 5 მილიონი შემოსავალი. ჯამში რომ გადაანაწილოთ 20%-ზე მეტი მარჯა არ გამოდის. ერთი წუთი რაღაცა მინდა დავაზუსტო. თქვენ რამეთი უკმაყოფილო ხართ ამ ბაზარზე მუშაობით, ისე აღნიშნავთ, რომ 23-ის მოგებას უკმაყოფილო, ნამდვილად არ ვარ უკმაყოფილო. თქვენ ეს ქვეყნები ჩამოთვალეთ, სადაც შედიხართ და სადაც აპირებთ ოპერირებას.
აქ ნაშოვი საქართველოში მიღებული მოგებით აფინანსებთ ხო ალბათ ამ ქვეყნებში შესვლას. იქ რო ამ ყველაფერს არ ვითარებთ, ეს საიდან ფინანსდება? ხო არ ფინანსდება ეს საქართველოს ბაზარზე მიღებული მოგებით? თუ კრედიტს იღებთ იმ ქვეყანაში, რომელშიც შედიხართ ოპერირებისთვის. იმ ქვეყნებში, რომელშიც შედიხართ ოპერირებისთვის, ეს მეორე კითხვაა უკვე. რა თქმა უნდა, რაღაცა კვლევა ჩაატარეთ. რომელი კვლევის მიხედვითაც მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ იმ ბაზარზე შეხვიდეთ და ეს თქვენთვის საინტერესო არის. რა რეგულაციები არის იქ და რა იყო мотиваცია, რომ ახალი ბაზრები აგეთვისებინათ და იქაური ფასები რამდენად განსხვავდება საქართველოში არსებული ფასებისგან. ესეც მაინტერესებს. მაგრამ პირველ რიგში მაინტერესებს დაფინანსება იმ ქვეყნებში შესვლის, რომელ ქვეყნებშიც თქვენ ესე სიამაყით ჩამოთვალეთ. ეს საქართველოს ბაზრიდან მიღებული მოგებით ხდება თუ სხვა რესურსი გაქვთ რამე? მადლობთ. ჯერ ამ კითხვებზე. კომპანია დაარსდა 2000 წელს, ექსპორტზე პირველი ექსპორტზე გავიდა 2007 წელს. ყველაზე დიდ ბაზარზე უზბეკეთში, ტაჯიკეთში, ყირგიზეთში დაახლოებით 2-3 წლის განმავლობაში ვიყავით წარმოდგენილი ყველა ბაზარზე. მაშინ ფინანსდებოდა კრედიტებით, რა თქმა უნდა, ამიტომ გენერირებული რომ ამბობთ, რომ საქართველოში გენერირებული არა მხოლოდ ეს პასუხობა, ეს პასუხობა გენერირებულია უცხოეთში ასევე, რომელიც ხმარდება იგივე განვითარებას და შემდეგ ბაზრების ათვისებას. ეს არაა საქართველოში მხოლოდ. საქართველოში იყო უმნიშვნელო გაყიდვა იმ პერიოდში, როდესაც კომპანია გავიდა ექსპორტზე. ყველა კრედიტს, რომელთაც ბანკში მიდიხარ, ჭირდება რაღაცა გარანტია. და ეს ძალიან დარწმუნებული ვარ, რომ იყო საქართველოს ბაზარზე ოპერირების მხარე. ასე რომ თქვენ თუ ტექნიკურად ეძახით, რომ კრედიტი მიხვედით ბანკში და იმითი აშენდა ექსპორტზე გასატანი ან რა ვიცი, ის კომპანიები, რომელიც საქართველოში არ არის თქვენი ოპერირების, დამერწმუნეთ, რომ ეს გარანტიები იყო საქართველოს ბაზრის გარანტიები და იმ მოსახლეობაზე გაკეთებული შემოსავალზე დაფუძნებული, რომელიც თქვენ გქონდათ მანამდე. დარწმუნებული ვარ, ყველა დანარჩენ ქვეყანაზე, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, რომ აპირებთ შესვლას, აპირებთ განვითარებას, იგივე პრინციპი მუშაობს. ეხლა მაინტერესებს რა. მხოლოდ საქართველოს ბაზარზე რომ ვიმუშაოთ, კომპანია დაიხურება. კომპანია ვერ დააგერენებს მოგებას, სანამ საზღვარგარეთ სხვა ქვეყნებში ოპერირებას გააგრძელებდით, მანამდე საქართველოს ბაზარზე იყავით მარტო. გასაგებია რა, მაშინ ბრუნვა იყო, ბრუნვა ხო არ ნიშნავდა ეს, ხო არ დაშლილა, ხო არ დაკეტილა. თქვენ უბრალოდ ესეთი ნარატივით საუბარი, რომ უკმაყოფილო ხართ თითქოს რაღაცით და აი 23 წელს შეხედეთ ან 24 წელს და საშუალო ფასი გამოიყო. რეალურ ციფრებს ვამბობ რა, რეალური სურათი დაგანახოთ, არა? ეს არ არის სწორი მიდგომა და არა, კითხვა მოქვს ბატონ მალხასთან. მოგესალმებით ბატონო მალხას, თქვენ მძანეთ, რომ თქვენი წარმოებული პროდუქციის 90% ქართულ ბაზარზე იყიდება და მხოლოდ დაახლოებით 10% გადის ექსპორტზე. ამ გარემოებას რისთვისაც ხება დაიმსახურეთ, თქვენ ხო არ ხსნით იმით, რომ თქვენ წარმოდგენილი გაქვთ ძალიან ძლიერი სამედიცინო დაწესებულებების ქსელი, არა მხოლოდ თბილისში. ანუ მე დადასტურებულად შემიძლია გითხრათ ინფორმაცია, რომ თქვენი ქსელის ექიმები ცალსახად თქვენს წარმოებულ პრეპარატებს უნიშნავენ, ეს დანიშნულების ფურცლებით შეიძლება მარტივად დადასტურდეს. თქვენ ასევე გაქვთ თქვენი სადაზღვეო კომპანიები, თქვენ გაქვთ თქვენი სადისტრიბუციო ქსელი, ასევე ძლიერი, საფთიაქო ქსელზე აღარ ვსაუბრობ, თქვენ ხართ იმპორტიორი, მწარმოებელი და ასე შემდეგ. რასაც კონკურენციის სააგენტო ვერტიკალურ ინტეგრაციას უწოდებს და თავის შეფასებებში ხშირად მოგიხსენიებთ თქვენ როგორც მონოპოლის და არაერთგზის ყოფილხართ დაჯარიმებული, ვიცი რომ სასამართლო პროცესებიც იყო და ასე შემდეგ. თქვენი პოზიცია მაინტერესებს ამ საკითხთან დაკავშირებით, თქვენ ბაზრის რა პროცენტს ფლობთ და მეორე კითხვა იქნება ჯანდაცვის სამინისტროსთან თუ ღებულობთ ან ტენდერებში თუ შესყიდვებში, არ ვიცი ეს შესყიდვის როგორი ფორმაა და თანამშრომლობის თუ ღებულობთ იქ მონაწილეობას. მადლობთ. მადლობთ. ტენდერებში
პირდაპირ ავერსი რაციონალი არ ღებულობს და ვერ ღებულობს მონაწილეობას, იმიტომ რომ სატენძერო სიაში არის ბევრი მედიკამენტების ჩამონათვალი და ამ შემთხვევაში პრიორიტეტული და გამარჯვებული არის ყოველთვის ის კომპანია, ვინც უფრო მეტი დასახელებების მედიკამენტებს შესთავაზებს ტენდერის გამოცხადებელს. აქედან გამომდინარე, ტენდერებში ჩვენი ავერსი რაციონალის სამლებით, რა თქმა უნდა, ავერსი ფარმა ღებულობს მონაწილეობას, რომელშიც ავერსი რაციონალის სამლების გარდა არის სხვა უამრავი დასახელება, რომელიც ტენდერზე იყო მოთხოვნილი. მხოლოდ ამ ლოგიკით ავერსი რაციონალი ყოველთვის წამგებიან პოზიციაში იქნება ტენდერში მონაწილეობის დროს. რაც შეეხება ძლავრ ქსელს, მე წეღანაც ვახსენე და დავამატებ, რომ ავერსის ჯგუფი კი არსებობს, რა თქმა უნდა, ავერსის დასახელებაში შემავალი კომპანიები, მაგრამ როგორც უკვე გითხარით, ყველა ავერსის ჯგუფში შემავალი კომპანია არის იურიდიულად დამოუკიდებელი, საკუთარ მოგებაზე ორიენტირებული და თუ ავერსი რაციონალის წამალზე უფრო იაფად იშოვის ქართულ ბაზარზე, არც ერთ შემთხვევაში არც კლინიკა და არც აფთიაქი ამ შემთხვევაში ამიანიჭებს პრიორიტეტს რაციონალის წამალს. რაც შეეხება, რომ თუ ექიმები ნიშნავენ, ავერსი რაციონალის წამლებს არ ნიშნავენ მხოლოდ ავერსის კლინიკების ექიმები, სხვა ექიმებიც ნიშნავენ, რომლებიც არ არიან კავშირში და თუ ნიშნავენ, ალბათ კი არა, იმიტომ ნიშნავენ, რომ არის ეფექტური და ხშირად კონფერენციებს ატარებთ თქვენ და ბევრი სხვა არა თქვენი დაწესებულების ექიმები კონფერენციები ტარდება ინფორმირებისთვის, პრომოციისთვის, ექიმებისთვის სისტემაც კარგად მუშაობს და სტიმულირებას. სასამართლოში ეგ საკითხი განსახილველად და შედეგების მიხედვით გამოჩნდება, რამდენად არის მონოპოლისტი ავერსის ჯგუფი, ერთ-ერთი კონკურენციაში რაც გულისხმობთ, რამდენი პროცენტი უნდა პროცენტს უნდა გულისხმობ, სააგენტომ დაწერა დასკვნა და გასაგებია, ავეთახმები სადავოა და ამიტომ არის ხელმისაწვდომობა, ანუ ის რომ შეთანხმებული ფასების არაერთი შემთხვევა არის დაფიქსირებული თქვენთან მიმართებაში იგივე ონკოპრეპარატებზე და ასე შემდეგ. კონკრეტული იქ არის ყოფილა დაფიქსირებული, მე რამდენადაც ვიცი, არ ვარ სრულად კომპეტენტური, იმიტომ რომ ეს ავერსი რაციონალს მედიკამენტების დასახელებებია, რომ ელექტრონულ სისტემაში იყო ჯანდაცვის სამინისტროს და ძალიან მარტივია ინფორმაციაზე. გასაგებია, ჩვენ რო ვეთანხმებოდეთ მაგ დასკვნას სასამართლოში არ იქნება ეგ დასკვნა ახლა განსახილველად. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ავერსის ჯგუფს და ავერსს აქვს სრული არგუმენტაცია იქ მოყვანილ ფაქტებთან დაკავშირებით, რომელიც განხილული იქნება სასამართლოში და ამის მიხედვით იქნება საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული. ეს მე არა ვარ კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ სრულად კომპეტენტური, რომ ავერსი ფარმას სახელით ვისაუბრო ახლა მაგ დასკვნაზე, მაგრამ რაც ვიცი, ფაქტიურად ჩანს კიდეც, რომ ავერსი რო ეთანხმებოდეს მაგ დასკვნას სასამართლოში არ იქნებოდა. 53 მილიონზეა საუბარი, ცალსახად ვერ დაეთანხმებით. ოპოზიციის ალიანსმა 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს დიდი შეკრება დააანონსა. ალიანსის ერთობლივი განცხადება საგანგებო ბრიფინგზე გაკეთდა. ოპოზიციის ალიანსის განცხადებით დიდ შეკრებამდე იქნება ეროვნული მობილიზაციის კამპანია, რომელიც დღეიდან დაიწყება. განცხადებაში აღნიშნულია, რომ ორივე ეს თარიღი 31 მარტი და 26 მაისი არის უმნიშვნელოვანესი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. ორივე დაკავშირებულია ქართველი ერის უმნიშვნელოვანეს გამოწვევასთან, სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის საკითხთან. ოპოზიციური ალიანსის თქმით, ისინი მოსახლეობასთან პირდაპირ კომუნიკაციას იწყებენ. ოპოზიციის ალიანსის განცხადებას აფასებენ პოლიტიკურ სპექტრში. ის რომ დამოუკიდებლობა შევინარჩუნოთ, არ დავკარგოთ მრავალი თაობის მიერ მოპოვებული დამოუკიდებლობა, სახელმწიფოებრიობა და თავისუფლება და ის გადავცეთ შემდგომ თაობებს წარმატებით, ამისთვის აუცილებელია ეროვნული მობილიზაცია, ამისთვის აუცილებელია საქართველოს თითოეული მოქალაქის გააქტიურება, მათთან მისვლა, მათთვის ჩართვა საპროტესტო მოძრაობაში. 26-ში ეს არის პირველი დიდი საერთო ეროვნული შეკრება აი მობილიზაციის კამპანიის. მე ასე ვიტყოდი. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი მყარი პოზიცია უნდა დავაფიქსიროთ, რომ ჩვენ ვირჩევთ
სამართლიანობას ჩვენ ვირჩევთ, დამოუკიდებლობას ჩვენ ვირჩევთ, საქართველოს ევროკავშირში ჩვენ ვირჩევთ, ძლიერ ოჯახებს ჩვენ ვირჩევთ. უარს აი ამ დაპირისპირებაზე დამოუკიდებლობის დღე ზოგადად ეს არის. ეს არის ერის ერთიანობის დღე და ამიტომაც ვთავაზობთ ყველას დამოუკიდებლობის დღეს დავაფიქსიროთ ეს პოზიცია. იზოლაციაში მყოფი ქვეყანა, არადემოკრატიული კანონმდებლობა, თავისუფალი არჩევნების პრაქტიკულად პერსპექტივის მოსპობა და სხვა ბევრი რამ, რაც დღეს ეკონომიკური სიდუხჭირებს, მიგრაციას აწუხებს ჩვენ საზოგადოებას. ამიტომ ამას სჭირდება ყველაფერს პასუხი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ამ საერთო მობილიზაციის ადამიანების კიდევ ერთხელ დარწმუნების, რომ მათი მოქმედება, მათი ერთიანობა, მათი განაცხადი იქნება მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ცვლილებები მოხდეს ქვეყანაში. ის რაც 35 წლის წინ ავირჩიეთ ერთსულოვნად, დღეს არის საფრთხეში. საქართველოს დამოუკიდებლობა, საქართველოს სახელმწიფოებრიობა დგას საფრთხეში, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი უთხრის ძირს. ეს ჩანს ყველაფერში საერთოდ, მათ ყველა მოქმედებაში და ჩვენ გვჭირდება კამპანია დამოუკიდებლობის გადასარჩენად, იმიტომ რომ დამოუკიდებლობა არის ყველა ქართველის სასიცოცხლო ინტერესი. დავიწყეთ ეს ეროვნული მობილიზაციის კამპანია იმისთვის, რომ ყველა ქართველი ჩაერთოს მშვიდობიან წინააღმდეგობაში და რეჟიმი დასრულდეს. ხელისუფლებას აქვს დიდი ხანია იმედი, რომ ეს ნაბერწკალი ჩაქრება, რომ აღარ იქნება საერთოდ არანაირი ინიციატივები. 26 მაისი იქნება ამის ძალიან თვალნათელი დადასტურება, რომ ქართულ საზოგადოებას სრულებითაც არ უნდა იმ პოლიტიკურ სიტუაციასთან შეგუება, რომელშიც არის. ჩვენ 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად არავის მოწოდება არ გვჭირდება და არავის შეერთება არ გვჭირდება. ჩვენ ყოველთვის აღვნიშნავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ქართულ ხალხთან ერთად. რაც შეეხება ოპოზიციის გეგმებს, ნუ ვერაფერს გეტყვით, ახლა მათ თუ ახლა აღმოაჩინეს, რომ ხალხთან კომუნიკაცია არის მნიშვნელოვანი, ვფიქრობ საკმაოდ დააგვიანდათ. ახლა არ მგონია ამას განსაკუთრებული ბრიფინგი ჭირდებოდეს იმის გაცხადებას, რომ თურმე ხალხთან ურთიერთობა და კომუნიკაცია არის მნიშვნელოვანი. იციან, რომ 26 მაისს არის სახელმწიფო ასე ვთქვათ დღესასწაული და ამ დროს იმართება აღლუმი, ამ დროს იმართება სახელმწიფო მართავს ოფიციალურად ასე ვთქვათ საზეიმო ღონისძიებას და ფიქრობენ, რომ ამ საზეიმო დღის ასე ვთქვათ რაღაცნაირად დაძაბულობის რეჟიმში იქნებ გადავიყვანოთ. ეს მიზანი არის, სხვა აქ მიზანი ხო არ არის არანაირი რა. მათი მთელი ქმედება გათვლილია რაზე, რომ რამენაირად ქვეყანაში სიტუაცია დაძაბონ, იქნებ ასე ვთქვათ გარკვეული რო იტყვიან დაძაბულობის ან ესკალაციის ან პოლიციასთან შეჯახების სურათი დადგან, რომ მერე დასავლეთიდან მარტაკოსი იქნება თუ იანიჩისი იქნება, თქვას რომ საქართველოში დემოკრატია ირღვევა. აი მთელი ფილოსოფია, აი ამ ასე ვთქვათ მათი ყოველკვარტალური ახალი პოლიტიკური იდეების ბრჭყალებში თქვევისა დადის აქამდე. სწორედ ამ დღეს მინდა გამოვეხმაურო საქართველოს სუვერენიტეტის გაცხადებული მტრების იგივე ნაცაგენტურის მორიგ გაერთიანებას და მათი მხრიდან ახალი უცხოელი პატრონების ძებნის მცდელობას. როგორც არ უნდა შეფუთოთ და რა PR ტექნოლოგიაც არ უნდა გამოიყენოთ. თქვენი უდღეური, უსუსური, ვითომ და პოლიტიკური ალიანსის ბრენდირებისთვის ქართველმა ხალხმა კარგად იცის, რომ თქვენ ახალი გაერთიანება კი არა, ისევ ძველი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ხართ და წარმოადგენთ სისხლიან რეჟიმს. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვისა და რეალიზაციის ხელშეწყობის ბრალდებით თურქმენეთის მოქალაქე დააკავეს. პოლიციამ ბრალდებულის პირადი და დროებითი საცხოვრებელი ბინების ჩხრეკისას 1 კილოგრამზე მეტი ნარკოტიკული საშუალება ალფა პვპ ნივთმტკიცება დამოიღო. სამართალდამცველების მიერ აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეზე კომპლექსურად ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციას ეგრეთ წოდებული დადების მეთოდით გეგმავდა პოლიციის მიერ, ასევე ამოღებული ნარკოტიკული საშუალებების დაფასვებისათვის საჭირო მასალები. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260 და 260 კვარტამუხლებით მიმდინარეობს, რაც 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამართალდამცველებმა საქართველოში უკანონო ბრუნვიდან ამოღებული 626 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება გაანადგურეს, რომელთა საერთო ღირებულება ეგრეთ წოდებულ შავ ბაზარზე დაახლოებით 19 მილიონ ლარს შეადგენს. საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის თანამშრომლებმა სპეციალურ თანამედროვე სტანდარტების მაღალ ტემპერატურულ ღუმელში განსაკუთრებით დიდი ოდენობით სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალება, მათ შორის კოკაინი, ჰეროინი, მეტადონი, MDMA, ალფა პვპ, კეტამინი, ამფეტამინი, კანაფი, THC, ლეფედრონი, ბუპრენორფინი, ტრამადოლინი, კოდეინი და მარიხუანა გაანადგურეს, ასევე განადგურდა ფსიქოტროპული და ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებები.
საექსპერტო კრიმინალისტიკურმა დეპარტამენტმა 626 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება გაანადგურა. მათ შორის კოკაინი, ჰეროინი, მეტადონი, ალფოპევები და სხვადასხვა სინთეტიკური ნარკოტიკები. აღნიშნული ნივთიერებების სხვადასხვა დროს საგამოძიებო მოქმედებების შედეგად არის ამოღებული და მათი საერთო ღირებულება შავ ბაზარზე 19 მილიონ ლარს აღემატება. პროცესი მაღალ ტემპერატურულ ღუმელში გარემოს დაცვითი სტანდარტის სრული დაცვით განხორციელდა. ჩატარდა მორიგი ღონისძიება, რომელსაც ესწრებოდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად ასევე პროკურატურის და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები. აღნიშნული ღონისძიება ტარდება 3 თვეში ერთხელ და მოსამართლის მიერ მიღებული კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილების საფუძველზე გავანადგურეთ რამდენიმე 100 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალებები და ფსიქოტროპული ნივთიერებები. აღნიშნულ საქმეებზე უკვე მიღებულია სასამართლოს გადაწყვეტილებები, როგორც განმარტე და ნარკოტიკულ დანაშაულში ჩართულ პირებს მისჯილი აქვთ მრავალწლიანი თავისუფლების აღკვეთა. ასევე გასათვალისწინებელი და ეს ყველაფერი ასევე მიუთითებს იმაზე, რომ პროკურატურას აქვს მკაცრი მიდგომა ნარკოტიკულ დანაშაულში ჩართული პირების მიმართ, მისი რეალიზატორების, ხელშემწყობების მიმართ და აღნიშნული გაგრძელდება ასევე მომავალშიც. ერთ-ერთ საარჩევნო უბანს რეფერენდუმში მონაწილეობის მისაღებად მეუღლესთან ერთად ეწვია საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე ბატონი ზვიად გამსახურდია. 31 მარტი საქართველოს ისტორიაში უმნიშვნელოვანესი დღეა. 35 წლის წინ 1991 წლის 31 მარტს საქართველოს მთელს ტერიტორიაზე სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის რეფერენდუმი გაიმართა, რომლის შედეგების საფუძველზე უზენაესმა საბჭომ დამოუკიდებლობის აქტი მიიღო და საქართველოს 70 წლიანი საბჭოთა ოკუპაციიდან გაათავისუფლა. საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენას სულ ჯამში 3.295.000 ადამიანმა მისცახმა. უფრო ზუსტად, ამდენმა ამომრჩეველმა უპასუხა დიახ სარეფერენდუმოდ გამოტანილ შეკითხვას. თანახმახართ თუ არა აღდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. ზემოთქმულიდან გამომდინარე, მიზანშეწონილად მიგვაჩნია საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ რეფერენდუმში გამოხატული ხალხის ნების გათვალისწინებით სოფლიოს ცივილიზებულ ერთა წინაშე გამოაცხადოს საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოებრიობის აღდგენა. მოკლედ ზვიად გამსახურდიამ ისეთი დიდი როლი ითამაშა საერთოდ რომ როგორც ილია ჭავჭავაძე გააღო მე-20 საუკუნის ყარები ეროვნული მოძრაობის ისე გააღო მერაბ კოსტავა ზვიადი 90-იან წლებში და მე პირადად დავიბადე ათეიმში და მაშინ ყველაფერი ტყოლები იყო ჩემო ბატონო და სასწავლი იყო ათეიმში ამ ადამიანმა მე მასწავლა ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავას სამშობლოს სიყვარული რა არის დამოუკიდებლობა და საბჭოთა კავშირი რო დაიშალა საგარეო საქმეთა მინისტრ შავარდანაძე გადადგა და ბუშმა, ბეიკერმა, კოლმა, ელცენმა არჩევანი გააკეთენ შავარდანაძეს. ესე იგი, უნდა ჩამეიყვანოთ საქართველოში. უნდა იქნათ გამსახურდია, რო ვთქვათ, უხეშად უნდა მოეცილებიათ. და ამისთვის რა გააკეთა? ეს იყო 91-2 სექტემბერი, როდესაც ჭანტური პარტია აკეთებდა მეტრო რუსაველთან მიტინგს და ამ დროს დახვდა იქ ომონი და მოხდა დარბევა. და დარბევა არ იყო დამთავრებული მთელს სოფლიოს ანახდა ზვიად გამსახურდია დიქტატორი ამ დროს ზვიადი მარიცოდა ეგი მოაწყენ პროვოკაცია და კი მიტინგი უნდა დარბეულიყო მაგრამ ომონმა გაყიდა არ მოსულიყო იქ ომონი ჩაატარებს მაგის 150 კაცი 100 კაცი მეტი არესტრებოდა გააკეთდა და სოფლიო ეს დაიხია მასონებმა სიონისტ აი გამსახურდია დიქტატორი და მოუწე გადატრიალება და მე ვიტყოდი რომ პრეზიდენტო გვაპატიე რა ვერ დაგიცავით და რაც შეცდომები დოვშით იმას ამოასწორებთ 35 წელი გავიდა ის მე რაც რეფერენდუმი ჩატარდა და ხმა მივეცით საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას. მეორე ღირსშესანიშნავი თარიღი არის საქართველოს პირველი პრეზიდენტის დაბადების დღე და მესამე გახლავთ საკრებულოს არჩევნებში, რომელშიც ისევ ეროვნულ მაცალებმა მოიგეს. ხოდა ეს იყო უდიდესი გამარჯვება ქართველი ხალხის, მაგრამ გავი ერთი წელიც არ გასულა ჩაგვამწარეს ის ხალხის დაგვიხრიტეს, წამებით მოკლეს, გაწირეს პირველი პრეზიდენტიც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანებას დაარღვიეს, გაწირეს, ხელ განგებდე იწყეს ომი აფხაზეთში, რომ ქართველები დაეწყვიტათ.
და კიდევ 1000 უბედურობა მოგვახვიეს თავს, რომელიც დღეს ვიმკით იმას ვეღარ გასწორდა მის მერე ქვეყანად წელში არის სიღარიბე, სიდუხჭირე, სიმათხოვრე, ქურდობა, ყაჩაღობა, ძარცვა, შექმნეს მხედრიონი, შექმნეს მერე პატიმრები გამოუშვეს ციხიდან, მკვლელები, კაცის მკვლელები და იარაღები მისცეს ხელში. ხონის საგიჟიდან გამოუშვეს გიჟები და იმგენს იმასაც იარაღი მიუსმისეს ხელში და წოუსიეს აფხაზეთს და დავკარგეთ აფხაზეთი სამაჩაბლო და ყველა უბედურობა რაც